შეზღუდვების შემსუბუქების ახალი ეტაპის მიხედვით ღია და დახურულმა ბაზრობებმა მუშაობა განაახლეს. მოვაჭრებს სამუშაო პროცესის განხორციელება COVID რეგულაციების დაცვის ფონზე მოუწევთ. ხოფის ბაზრობაზე დასაქმებულებს მაღაზიასთან დეზობარიერი, სადეზინფექციო ხსნარი და პირბადე უნდა ჰქონდეთ. ტერიტორიაზე მოქალაქეებისთვის თერმოსკრინინგი მიმდინარეობს. რეგულაციების თანახმად მომხმარებელს დახურულ სივრცეში პირბადის გარეშე გადაადგილება ეკრძალებათ. შეგახსენებთ, ღია და დახურულმა ბაზრობებმა სამუშაო პროცესი 28 ნოემბერს შეწყვიტეს. Მოხმარებელი არ არის, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ იქნება, რა ვიცი. რეგულაციები ჩვენთან ყოველთვის ეს საცული იყო. თითოეულ გაცემედი ეს არ შემოდის. სივრცე დიდია, პირბადა ყველას უკეთია.